კათოლიკური სამყარო ქრისტიანობას აღნიშნავს, რომის პაპმა ბენედიქტ XVI-მ ვატიკანში საშობაო მესა აღავლინა. Ტრადიციულად პონტიფიკოსმა რეზიდენციაში საშობაო სანთელი დაანთო. Წვიმის მიუხედავად წმინდა პეტრეს მოედანზე უამრავი ადამიანი შეიკრიბა. Ვატიკანში უსაფრთხოების ზომებია გაძლიერებული. Გუშინ რომში შვეიცარიასა და ჩილეს საელჩოებთან აფეთქებები მოხდა. Შვეიცარიის საელჩოსთან მომხდარი აფეთქების დროს ერთ-ერთი თანამშრომელი მძიმედ დაშავდა. Ჩილეს საელჩოში კი ერთმა ადამიანმა მსუბუქი დაზიანება მიიღო. Incidents bolo periodchi Evropis kveghnebshi shertnul terroristul saptkhes ukavshireben.